ოზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრმა საზოგადოებას დიალოგის ახალი ფორმატი შესთავაზა. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარემ ალეკო მამეშვილმა სამოქალაქო საზოგადოებისა და ოპოზიციური პარტიების შეკითხვებს უპასუხა. ადგილობრივი ბიუჯეტის პრიორიტეტები, საკრებულოს საქმიანობების გამჭვირვალეობა, თვითმმართველობის მოხელეთა შერჩევა, მომსახურეთა რიცხვის ზრდა საარჩევნო წელს. ეს იმ საკითხების მოკლე ჩამონათვალია, რომელზეც დისკუსია 2 საათის განმავლობაში გრძელდებოდა. ის მოლოდინები, რომელიც ამ შეხვედრის მიმართ მე პირველად ჰქონდა გადასული და გამართულდა, ებრძოდის, რომ შეხვედრას მთელი ხაზი გარდევდა ხაზადის, რომ საკრებულო თავმჯდომარემ პრინციპში თავი არის და ობიექტურ მიზეზებზე საუბარს. საშუალება მომეცა ამ შეხვედრაზე, გამეცა პასუხი მათი შეკითხვისათვის, რომელიც დღეისათვის საზოგადოებაში მომწიფდა და საზოგადოებას აინტერესებს. ჩვენ ვიყავი კონკრეტული თითოეული საკითხის მიმართ.